ქაბულში მომხდარი აფეთქებების შედეგად დაღუპულთა რიცხვი 26-ამდე გაიზარდა. ამის შესახებ როიდერსი იტყობინება. პირველი აფეთქება ქალაქის ცენტრში საბრძოლო ხელოვნების კლუბში მოხდა, მეორე კი ერთი საათის შემდეგ კლუბის სიახლოვეს. დაღუპულთა შორის არიან პირველი აფეთქების გასაშუქებლად მისული ადგილობრივი ტელევიზიის ოპერატორი და ჟურნალისტი. დაშავებულია ათეულობით პირი, რეპორტიორები, პოლიციელები და ადგილზე შეკრებილი ადამიანები. რამდენიმე დაშავებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია. მომხდარზე პასუხისმგებლობა არც ერთ ტერორისტულ დაჯგუფებას არ აუღია. ტალიბანმა აფეთქებებთან კავშირი სოციალური მედიის საშუალებით უარყო.